სოფო დუღაშვილმა თანამედროვე მხატვრების საქველმოქმედო გამოფენა-გაყიდვა შედეგიანი ორგანიზება გაუწია. როგორი იყო გამოფენის საწყისი გეგმა და როგორ განვითარდა სასარგებლო იდეის განხორციელების გზები? ერთიანობა კეთილი საქმისთვის და მთავარი სათქმელი, რომელიც დღეს სოფლიოს აერთიანებს. ნარატივით სოფო დუღაშვილი. მნიშვნელოვანი გამოფენა-გაყიდვა და იდეა, რომელიც გვაერთიანებს. საინტერესო რესპონდენტი, რომელიც პირველად აერთიანდება ქალების ნარატივში და ასევე საინტერესო თემებს აუცილებლად აჟღერებს ხოლმე. სოფო დუღაშვილი, საქართველოს მედიატორთა ასოციაციის ეთიკის კომისიის თავმჯდომარე და ევროკრედიტის იურიდიული მიმართულების ხელმძღვანელი. სოფო, ახლა ხანს გვქონდა საუბარი ჩვენ იგივე რეგალიური ჩამონათვალეთ, კიდევ გვქონდა სხვადასხვა მიმართულება ჩართული და ძალიან საინტერესო საკითხები განვიხილეთ. უღრმესი მადლობა ასეთი ხშირი ჩართულობისთვის, სწორედ ქალების ნარატივში და მნიშვნელოვანი ინფორმაციისთვის, რომელიც გამოსადეგია. დღეს ამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენ და განცა მოგესალმები. ძალიან მიყვარს შენთან სტუმრობა. დიდი მადლობა. ერთხელ აღნიშნავ ხოლმე. დიდი მადლობა. ჩემთვის ეს мотиваცია. აქაური სივრცე არის ჩემთვის, რა ვიცი, კომფორტზე გაცილებით მეტი და მიესალმები თქვენს მაყურებელს და მადლობა იმისთვის, რომ მომიწვით. მადლობა თქვენ იმ მნიშვნელოვანი პროექტისთვის, რომელზეც ახლა უნდა ვისაუბროთ, იმ მნიშვნელოვანი გამოფენა-გაყიდვისთვის, ქართველი თანამედროვე მხატვრების ნამუშევრების საქველმოქმედო გამოფენა-გაყიდვა, რომელიც ცოტა ხნის წინ გამართეთ. როგორც ვიცი, შემოსული თანხის 50% სწორედ მიემართება უკრაინელი დედებისკენ. ძალიან მნიშვნელოვანი დატვირთვის გამოფენა-გაყიდვა, როდესაც მთელი მსოფლიო ერთიანდებით და საუბრობთ ერთ ენაზე. ერთი ტკივილი გვაერთიანებს და ერთი გამარჯვების სურვილი ცხადია. თვითონ გამოფენის თემატიკა რა იყო? იცით, როგორი მომენტი იყო, ანუ ამ გამოფენაზე რეალურად დავიწყე მუშაობა ერთი თვით ადრე. სწორედ 3 მარტისთვის უნდა ყოფილიყო დაგეგმილი ეს ყველაფერი და მიზანი იყო მრავალშვილიანი სოციალურად დაუცველი დედების მხარდაჭერა. თუმცა ეს ყველაფერი დაიწყო იმაზე ადრე, ვიდრე უკრაინაში ეს ამბები განვითარდებოდა და ეს მოვლენები მოხდებოდა და ჩვენ ყველამ ვიხილეთ ის ტრაგიკული კადრები და დღემდე ამას ყველაფერს ვხედავთ, იქ ბავშვების მდგომარეობა, დედების, ვინც იქ მოუწიათ სოქს მშობიარობა, ხო? კი ბატონო. და ეს ხოშა გადასასვლელი. კი, ეს იყო ძალიან ძიმე და ჩემთვისაც ემოციურად ძალიან რთული ამ ყველაფრის და ყველა ეს ვარ, თქოს მარტო მე ხო არ ვარ, ესე ცხადია. და ის მიზანი, რომ ჩვენ დავხმარებოდით სოციალურად დაუცველ მრავალშვილიან ქართველ დედებზე, მაგ საუბარი და იყო შერჩეული 5 ბენეფიციარი ოჯახი გარკვეული საჭიროებებით. მდგომარეობა მოიტანა, რომ ჩვენ მიგვიყო გადაწყვეტილება და 50% უკრაინელი დედების მხარდასაჭერად მიგვემართა და ვფიქრობ, სწორი გადაწყვეტილება იყო, დროული იყო და დღეს მათ უფრო ჭირდებათ ჩვენი თანადგომა და მხარდაჭერა. სოფო, როგორი იყო მხატვრების მსაუბრობა? ვიცი, რომ ძალიან საინტერესო მხატვრები იღებდნენ მონაწილეობას როგორც გამოფენა-გაყიდვაში. როგორ მიდიოდა მოლაპარაკება და ვინ მიიღო მონაწილეობა? კი ბატონო, მე ამაზე არაერთხელ მქონდა საუბარი, როგორც ვიწრო წრეში, ისე ფართო წრეში. მე თვითონ ძალიან მიყვარს ქართული თანამედროვე მხატვრობა. კარგი კოლექცია შემიძლია გავკეთნიერდე და ვთქვა, რომ მაქვს და იდეა წამოვიდა იმით, რომ მე მინდა და ჯერ პირველ ეტაპზე ჩემი და ჩემი მეგობრების პირადი კოლექციიდან ჩვენი გარკვეული კოლექციის დონაცია გაგვეკეთებინა და მე ჩავთვალეთ, რომ მოდი გაცდეს ეს ყველაფერი ჩვენი კედლის ფარგლებს და შევეხმიანეთ იმ ხატრებს, ვინც ჩვენ დღეს ძალიან გვიყვარს ყველას, ყველა ვიცნობთ. სათითაოდ ახლა რომ ჩამოვთვალო, ბევრია საკმაოდ და არ მინდა ვინმე გამომრჩეს, თუმცა არ შემილია არაუნიშნა მათი მსაობა, მათი მხარდამჭერი ეს სულისკვეთება, რამხელა мотиваცია იყო ჩემთვის. ნამდვილად არის ქართული იმ კუთხით, რომ მოლაპარაკების პროცესი ეს ძალიან გამიმარტივდა იმ კუთხით, რომ მათი მხრიდან იყო ძალიან ისეთი მიმღებლობა, უკავშირი, მსაობა, თუმცა იყო გამოწვევებიც. და დასახის გამოწვევებს შეხვდით. ჩემი კუთხით იყო ის, რომ ბარიერი შემექმნა ერთგვარი, თუნდაც აი ერთ-ერთ პირველ მხატვართან ვისთანაც მქონდა კომუნიკაცია, რომელსაც მე არ ვიცნობდი და უმეტეს მათგანს ვიცნობ პირადად. ეს წლებია ჩემი ამ ინტერესიდან გამომდინარე ამ სფეროს მიმართ და პირველი ბარიერი ჩემთვის და გამოწვევა იყო დავკავშირებოდი მხატვარს, რომელიც მე არ მიცნობდა.
და ეს ნდობის მომენტი, იქ რეპუტაციული ნაწილი იყო ჩემთვის რაღაცა ის, რაზეც აი შიში მქონდა შინაგანად და აი ეს ბარიერიც უკვე რომ გადავლახე, მე მივხვდი რომ არისო რთული ნამდვილად და ეს იყო ჩემთვის უდიდესი პატივი ამ ადამიანებთან ურთიერთობა და აი საერთო სასიკეთო დოვლათის შექმნაში მონაწილეობის მათთან ერთად მიიღება იყო ჩემთვის აი მართლა სტიმული და მართლა ფასდაუდებელი. ერთმა იდეამ გაგაერთიანა ძალიან მნიშვნელოვანი მიზნისკენ. მაყოფილი ხართ გამოფენა გაყიდვით? რა თქმა უნდა შედეგი საკმაოდ კარგი დაიდო. იმ მიზანს, რასაც ესამსახურებოდა, სრულად პასუხობს. 50 ნამუშევარი იყო წარმოდგენილი გამოფენა გაყიდვაზე და მართლა არ ველოდი ასეთ ჩართულობას და ძალიან მნიშვნელოვანი იყო არა მხოლოდ მხატვრების, არამედ იმ ადამიანების, ვინც მოვიდნენ რეალურად ხო გამოფენაზე. გეგმაც ძალიან ისეთი იყო, რომ თავიდან ფიქრობდით რაღაცა ღონისძიებას, თუმცა მომდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, ეს იყო ძალიან მოკრძალებული. ღონისძიებასაც ვერ დავარქმევდი, რაღაცა შეკრება მცირე დროის მონაკვეთში და ამ ყოველფრის გათვალისწინებით ეს დედის დღესთან მიძღვნილი აქტივობა იყო. ფიქრობ, აი ხარდამჭერი ჩართულობით შედეგი ნამდვილად დაიდო და მიზანს ნამდვილად მივაღწიეთ. სოფო, კიდევ ვაპირებთ ინსპირირებული მორიგი გამოფენა გაყიდვის დაგეგმარებას? ესეთი კითხვაა, ველოდი სხვადასხვის გასკითხვას. რატომაც არა, ვიტყოდი, იმიტომ რომ საუბარი არის. ხო, აი ჯერ ესე კონკრეტული ხედვები და გეგმები არ მაქვს, თუმცა ეს იმდენად ახლოა ჩემთან და იმდენად მიყვარს, რომ რატომაც არა, სიამოვნებით ვიფიქრებ და სიამოვნებით შეიძლება უფრო მასშტაბურზეც ვიფიქრებ, და ეს რაღაცა ძალიან უცბად და კონკრეტული სეგმენტზე გათვლილი იყო და მე ეს მიზანით ცოტათი შეგვეცვალა პირიქით სასიკეთოდ და შეიძლება ამაზე ფიქრი, რა თქმა უნდა. ხატრობა ძალიან დიდი. არა ერთხელ ახსენეთ ახლა. კიბატ. თავად თუ ხატავთ? ხო. რჩება თამაშის დრო. ძალიან დიდი ემოციური კავშირი მაქვს ხატვასთან, ბავშვობაში ხატავდი, თუმცა პროფესიად ეს მე არ მიქცევია. თუმცა ეს გამოხატულება სხვაგვარად პოვა ამ ჩემმა სიყვარულმა, ამის მიმართ. კი, მე მახსოვს ვისაუბრეთ კიდეც. ხატრობის სიყვარულით ნამდვილად, ხო და შეიძლება სამომავლოდ გამოხატულება. გამოფენა უკვე დაიგეგმოს და პრეზენტაცია ქალების ნარატივში. თქვენ პერსონალურად ჩემ შემთხვევაში. ამაზეც მახსოვს ვერდებით, თუმცა ვისაუბრეთ. ხარდამჭერ ღონისძიებებზე უფრო ვიტყოდი თამამად ის. ის მრავალი რეგალიური ჩამონათვალი, რომელიც ვახსენოთ, ახლა კიდევ უნდა ვახსენოთ, ყველაფერთან ერთად, როგორც ვიცი, კითხულობთ ლექციებს და მათ შორის საბანკო სამართალს. რას ნიშნავს ეს მიმართულება თქვენთვის? ზოგადად ჩემთვის აკადემიურ საქმიანობას, ჩემს პროფესიაში უჭირავს ძალიან მნიშვნელოვანი როლი და ადგილი და ეს მე მაძლევს შესაძლებლობას მქონდეს ურთიერთობა მომავალ თაობებთან, ხო, როგორც ბაკალავრიატის სტუდენტებთან, ისე მაგისტრებთან, მომავალ მაგისტრებთან ვიტყოდი. ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს და დღეს ნამდვილად ღირებულია ყველა მიმართულება, არა მარტო საბანკო სამართალი, ხო, იგივე ის საგნები, სხვა საგნები, რასაც ვასწავლი სხვადასხვა უნივერსიტეტებში, უფრო პრაქტიკულია, უფრო მორგებულია იმაზე, რომ რეალურად სტუდენტებმა გამოიყენონ და სწავლების მეთოდებით, დინამიკაში, ხო, ვითარდებით და ძალიან შეცვლილია და მე ეს მომწონს და დღეს სტუდენტებს გაცილებით მეტი შესაძლებლობები აქვთ ამ კუთხით, დაეუფლონ მათთვის საინტერესო საგანს, სპეციალობას თუ და უფრო უკეთ ჩამოყალიბდნენ თუ რა უნდა ჩამოყალიბდნენ ცხოვრებაში. ლიტერატურა ქართულ ენაზე არის სტუდენტებისთვის? რა თქმა უნდა, კი, არის. სრულად ყოფნით? იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც საბაკო მიმართულება ვეთანდება. ძალიან საინტერესო შეკითხვაა გვანცა იმ კუთხით, რომ ლიტერატურა როგორც ასეთი, მოდი დავიწყოთ იმით, რომ ჩვენ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების გაფორმების შემდგომ ვიკის რა თვალდებულებები, მთელი რიგი ვალდებულებები, მათ შორის საფინანსო მიმართულებითაც, რომ მოვურგებოდით იმ საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკას, რაც დღეს მსოფლიოში არსებობს, ხო? აქედან გამომდინარე, ბოლო წლებია მნიშვნელოვანი ცვლილებები ხორციელდება როგორც საფინანსო სექტორში, ისე სხვადასხვა მიმართულებებით და ამაზე თქვენ ხართ მათ შორის პირველები, ვინც მუდმივად აშუქებთ, მათ შორის იყო მეწარმეთა შესახებ კანონის ახალი ცვლილებებიც. კი ბატონო. თავისთავად
და ლიტერატურაც ამ კუთხით პირველ ეტაპზე, რადგან ეს ყველაფერი არის ახალი, შემოვიფარგლებით საკანონმდებლო რეგულირებით, ანუ კანონებით, იმ გარკვეული დებულებებით, დადგენილებებით და ნელ-ნელა უკვე ამ ყველაფრის კომენტარები შესაბამისი დონორების მხარდაჭერით გროვდება და ვფიქრობ ეს ქართული ლიტერატურაც იქნება საკმაოდ ღირებული იმ ცვლილებების გათვალისწინებით და ძველი ლიტერატურა ასევე საინტერესოა, თუმცა ამას უკვე რაღაცა შედარების კუთხით თუ გამოვიყენებთ და მოლოდინებით არის ამ ხრივ, რომ ახალი კომენტარები დაიწერება იმ რეგულაციებზე დაყრდნობით, რაც ახალია და დღეს კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ სტუდენტებს აქვთ გაცილებით მეტი რესურსი, მეტი შესაძლებლობა თავიანთ მათთვის საინტერესო მიმართულებაზე მიიღონ კონკრეტული პასუხები, მოიძიონ შესაბამისი სამეცნიერო კვლევები, ნაშრომები, მათ შორის ლიტერატურაც და ეს შესაძლებლობები ალბათ მეც რომ მქონოდა უკეთესო ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი, თუმცა მეც აი პარალელურად სულ რაღაცა ვცდილობ რა ჩემებური რაღაცა კვლევები და კიში და ესეც კარგად რჩები ჩავატარო ხოლმე, ესე ვიტყვი. ხელშეკრულების წაკითხვის პრობლემაა, ჩვენ ადრეც ვილაპარაკეთ, აქაც გითხავდა. კი. რატომ აკითხულობენ ხელშეკრულებას ხელის მოწერამდე? დავრჩით ესეთები მაინც, ვინც აკითხულობენ, არა. კითხულობ. ჩვენ კი კითხვა, გასაგები. ხო, არიან, კი, არიან. მეც ასე მგონია. არიან და მიხარია, რომ ბევრი არ არიან. და ამ კუთხით ჩვენ მაინც საბანკო სამართალს შევეხეთ და მიმდინარე ცვლილებებს. ამ კუთხით არ შემილია არავღნიშნო ბოლო ცვლილებები ფინანსურ სექტორში, როდესაც ეროვნულმა ბანკმა დაინიცირა ეს საბანკო ხელშეკრულებები, მით უფრო ვიცით ხო რაღაცა სკელტანიანი, მთელი ორმხრივი ვალდებულებებით, არ ვიტყოდი ცალმხრივი. და შესაძლოა არა იურისტისთვის მოსაძებნად და აღსაქმელად არ იყოს მარტივი მოძებნოს რაღაცა ეს პუნქტი. აი სწორედ ამ სიმარტივისთვის არის ესეთი ნიმუშები შემოღებული, სადაც ხელშეკრულების მნიშვნელოვანი პირობები არის გამოტანილი თავსართად და იმ კონკრეტული ვალდებულების თუ პასუხისმგებლობის ნაწილი, რაც უნდა ბეძებოთ იმ 20 გვერდიან კონტრაქტებში, ვიცით კონკრეტულად იმ პირველივე გვერდზე გამოტანილია ძირითადი მომენტები და მინიმუმ თუ შიგნით ვერ ვკითხულობ და ყოველას არ აქვს მესმის ფუფუნება განსაკუთრებით ფიზიკურ პირებს, ვინც ხელშეკრულებას აფორმებ, რომ აი და მე იურისტთან გაიარონ კონსულტაცია. ფიქრობ, ეს თავსართები ძალიან კარგია და არა მხოლოდ საბანკო სექტორში, ვისურვებდი ყველა მიმართულებით ასეთი ტიპის ხელშეკრულებები დაინერგოს, რომელიც იმ ზოგადდებულებებთან ერთად პირველ პლანზე წამოწევდა ძირითად ნაწილს. სოფო ხერხი გვასწავლა, ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ. როგორც ყოველთვის გვანებიურებთ მნიშვნელოვანი რჩევებით. საბანკო სისტემაზე რომ გადავინაცვლოთ და ქართულ საბანკო სამართალს. გამართულია დღეს? მე ვამღნიშნე, რომ ცვლილებები არის, რიგი ცვლილებები განსაკუთრებით ბოლო 2 წლის განმავლობაში, აი 2020-ის მერე. ეს ეხება როგორც მომხმარებელთა უფლებების დაცვის წესში შეტანილ ცვლილებებს, ასევე ფიზიკური პირების დაკრედიტების დებულებას, სადაც მნიშვნელოვანი ცვლილებები შევიდა. და აქედან გამომდინარე, თუ საუბრობთ გამართულობაზე, ამაზე ძალიან დიდი შრომა გაწეული და მნიშვნელოვანია, კი, მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი პრაქტიკაში სწორედ აისახოს, სწორედ აიგეგმოს და აქ მნიშვნელოვანია ეროვნული ბანკის როლიც იმ კუთხით, რომ ერთია შემოიღო ახალი რეგულაცია, გავრცელო და აბსოლუტურად სწორი პოლიტიკა, როდესაც ბანკი არის მომხმარებელთა უფლებებზე, მომხმარებელთა უფლების დაცვაზე ორიენტირებული, თუმცა ამავდროულად არ უნდა დაავიწყდეს ის ბიზნესი, ვინც ამას აკეთებს სწორედ მომხმარებლებისთვის, ხო? საუბარი მაქვს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე, ბანკებზე, საფინანსო ინსტიტუტებზე და სწორედ იმ ასოციაციების მხარდაჭერით, რომელიც არის საბანკო ასოციაცია, მიკროსაფინანსო ასოციაცია, მათი გავლით ყველა მნიშვნელოვანი ცვლილება რასაკურველია თან ხვდება ჩვენთან, ერთად გავდივართ ამ პროექტებს, ზიარდება და ამ ყოლაფრის გათვალისწინებით, ანუ რა მინდა ამით თქვა, ინტერესი უნდა იყოს ორმხრივი, ერთია მომხმარებლის უფლებების დაცვა, მაგრამ ის შენი ინვესტორის ინტერესის თუ არ გაითვალისწინე და ადგილობრივ ბაზარზე ვინც ოპერირებენ, ის სუბიექტებიც თუ არ გაითვალისწინე,
საერთოდ დაულათი ის რაც ქვეყნისთვის და ეკონომიკისთვის სიკეთის მომტანი იქნება ვერ იქნება მიღწეული და ამ ხრევ ძალიან მომძონს ეს პოლიტიკა ბარჩართული ამ პროცესში და ასეთი თანამშრომლური მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია და პლუს ეხლა არის ცვლილებები, როდესაც აი მიკრობანკის ინსტიტუტი შემოდის, ესეც ახალია და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს გაუხსნის გზას კიდევ უკეთესი ბიზნესის კეთებას. გამართულად და სწორ გზაზე, სოფო ეხლა გიყურებთ და არ შემიძლია არ თქვა ხელოვნების და თუნდაც საბანკო სისტემის ეს ბალანსი. მნიშვნელოვანია სად იღებთ ინსპირაციას და мотиваციას, რომ ეს ყველაფერი დააბალანსოთ და ამდენ მიმართულებაზე გეყოთ მუხტი, რომ ყველა მიმართულებაში იყოთ წარმატებული თანაბრად. ხო, ვიცით რა არის, მეც ბევრჯერ მიფიქრია ამაზე და ალბათ გარემო, მეგობრები, სამუშაო სივრცე, სადაც ყოველდღიურად მიწევს ამ ადამიანებთან ერთად საგამოფენო დარბაზი. ეს ოჯახით ძალიან დიდ როლს თამაშობს ჩემი შვილი ამ შემთხვევაში და ყველა ის ადამიანი, ვინც აი მართლა ჩემს ყოველდღიურობაში არის პოზიტივის და ჰარმონიის მომდანი და როდესაც საყვარელი საქმე გიყვარს, არ აქვს ეს მნიშვნელობა ვთქვათ, საქმიანად ხარ მასში, ამასთან თუ ეს არის ჰობის დონეზე, ის რაც გიყვარს, მოდი შევთანხმდეთ, რომ იმას მართლა გააკეთოთ, გექნება ხარვეზები, გექნება აქცევებიც, წამოდგომებიც, მაგრამ კარგი საქმე ამის გარეშე არ გამოდის და ვითარია იყოს მშვიდობა, გავერთიანდეთ მნიშვნელოვანი იდეის გარშემო ერთობით სიმშვიდისთვის, სიკეთისთვის, ბედნიერებისთვის და სამართლიანობისთვის. ძალიან დიდი მადლობა, სოფო, კიდევ ერთხელ გადაცემაში მობრძანებისთვის და მნიშვნელოვანი საქმისთვის, რომელიც საქველმოქმედო გამოფენა-გაყიდვა. დიდი მადლობა თქვენ. ველოდებით მორიგ. საქველმოქმედო ნაბიჯს თქვენგან, რომელიც ესე კარგად. სოფო დუღაშვილი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი მორიგად, მნიშვნელოვანი იდეით და მნიშვნელოვანი საქმიანობით, რომელიც გადამდებია სიკეთე, გადამდებია აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ეს ცხადია. მე უკვე მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით, მორიგი აქტუალური საკითხებით, მალევე დაგეგმოთ.